ჩვენს კოლექტივში 160 ადამიანი მუშაობს. დასაქმებულია და კარგი ხელფასები აქვთ. სამორინეს დაკეტვის შემთხვევაში ეს ადამიანები უმუშევარი აღმოჩნდებიან. და ისიც გავითვალისწინებთ, რომ თითოეულ მათგანს ჯგუფს უკან ოჯახის წევრებია. ჩემი აზრით, სამორინების დაკეტვის შემთხვევაში ეს ყველაფერი ნეგატიურად იმოქმედებს რაღაც ნაწილში ტურისტების შემოდინებაზე ქალაქ ბათუმში. ჩვენ მიმდინარე წლის 2012 წლის მდგომარეობით ჩვენმა კომპანიამ ადგილობრივ ბიუჯეტში 1,700,000-ზე მეტი გადავიხადეთ, ასე ვთქვათ. მაგრამ მგონია, რომ სამორინეები ქალაქ ბათუმში არ არის შემოსავლიანი ბიზნესი ამ მხრივ. სათამაშო ბიზნესის მოსაგრებლის სახით მიმდინარე წელს ბიუჯეტში დაგეგმილია 7 მილიონი ლარის მობილიზება. აქედან დღის მდგომარეობით უკვე მობილიზებულია 6 მილიონი ლარი. რა თქმა უნდა, იმ შემთხვევაში თუ კი საფრთხე შეექმნება შემდგომში აღნიშნული ბიზნესის განვითარებას, რა თქმა უნდა, ეს უარყოფითად აისახება ადგილობრივ ბიუჯეტის შემოსავლებზე. ვინაიდან დაახლოებით სათამაშო ბიზნესის მოსაგრებელი არის ადგილობრივი ბიუჯეტის არასაგადასახადო შემოსავლების ნახევარი. ასევე სხვა უარყოფითი მიმართულება შეიძლება გააჩნდეს ამ საკითხს, ეს არის იგივე დასაქმების კუთხით. დღეს დაახლოებით ბათუმში 59 სათამაშო მაგითა ფუნქციონირებს 4 კაზინოში, სადაც დასაქმებულთა რაოდენობა 800 კაცს აღემატება. გარდა ამისა, ერთი მნიშვნელოვანი საკითხი არის ის, რომ ქალაქ ბათუმში, ისე როგორც ვთქვათ, გოგოლეთშისა და ხელვაჩაუში 100 ნომერზე მეტი სასტუმროს მშენებლობის შემთხვევაში სანებართო მოსაკრებისაგან თავისუფლდება კომპანია. დღის მდგომარეობით არაერთი მშენებლობა მიმდინარეობს ქალაქ ბათუმში, მსხვილი სასტუმროები, სადაც ამავდროულად დაგეგმილია სწორედ კაზინოს ფუნქციონირება, ვინაიდან სათამაშო ბიზნესი და კაზინო სწორედ ამ ტურისტული სასტუმრო ბიზნესის ერთ-ერთი შემადგენელი ნაწილია. იხილება სამორინეების აკრძალვა საქართველოში. მე მივესალმები, თუმცა აქ არის ერთი ფაქტორი, ვისაც გადახდილი აქვს ის მოსაკრებელი დაახლოებით 5 მილიონიანი, როგორც მე ვიცი, ალბათ გარკვეულწილად უნდა მოხდეს მათი ინტერესების გათვალისწინება, ან სახელმწიფოს მხრიდან კომპენსაცია, ან სხვა რამ და ზოგადად მე ამ ინიციატივას ვიზიარებ და ვფიქრობ, რომ ყოველ შემთხვევაში სამორინეები უნდა აიგზავნოს. მოკლედ ორი რამ შეგვიძლია განვიხილოთ. პირველი, თუ სამორინე რჩება, დარჩეს, მაგრამ იქ ვთქვათ, აიგზავნოს საქართველოს მოსახლეობას და მხოლოდ ტურისტებზე და უცხო ქვეყნის მოქალაქეებზე იყოს. ეს, როგორც გითხარით, ევროპის რამოდენიმე ქვეყანაში ხდება, ან მეორეო, ვთქვათ, აიგზავნოს უშუალოდ სამორინეები. ჩემთვის ეს ორივე ინიციატივა იქნება მისაღები. ჩვენ ვიცით, რომ მოსახლეობა ჩვენი ამორჩეველი ნეგატიურად უყურებს იმ აღვირახსნილობას, რასაც ადგილი აქვს ამ შემთხვევაში ქალაქ ბათუმში. ამას ჩვენ შეგვიძლია დაუპირისპირდეთ აღვირახსნილობას, დაუპირისპირდეთ წესრიგით. წესრიგს დავამყარებთ. წესრიგს დაამყარებენ შესაბამისი ინსტანციები და შესაბამისი უწყებები, რომლებსაც ეს ევალებათ ან დაევალებათ. თუ კანონდარღვევით არის ესა თუ ის დაწესებულება გახსნილი, კანონი აღსრულდება და ეს დაწესებულება აღარ იქნება. თუ კანონი არ მოგწონს და ხშირად არის, რომ კანონი არ მოგწონს, მაშინ შევცვლით ამ კანონს და მივიღებთ ისეთ კანონს, რომელიც მოსახლეობის აზრს გაითვალისწინებს და ლოგიკური იქნება, გაითვალისწინებს არსებულ რეალობას. რაც შეეხება შემოსავალს, საქართველოში ზოგადად ბიუჯეტის ფორმირებისა და ბიუჯეტში შემოსავლების განაწილების მანკიერი პრაქტიკა არის დანერგილი. ჩვენ წინასაარჩევნო დაპირება ერთ-ერთი იყო საბიუჯეტო რეფორმა საქართველოში. ჩვენ დავიწყებთ ამ რეფორმის განხორციელებას, ჩვენი ხელისუფლება და ბიუჯეტი დაიგეგმება, შემოსავლები დაიგეგმება, გასავლები დაიგეგმება, ისე როგორც არის ზოგადად მიღებული მსოფლიოში ეკონომიკური კანონებზე დარყმობით და მსოფლიო პრაქტიკის გათვალისწინებით. ხელმძღვანელობაში ბიუჯეტი უნდა დაიგეგმოს ქვემოდან ზემოთ და არა ზემოდან ქვემოთ. პირველ რიგში უნდა იქნას გათვალისწინებული სოფლის, რაიონის, ქალაქის ინტერესები, ავტონომიური რესპუბლიკის, რეგიონის ინტერესები და შემდეგ ცენტრის ინტერესები. ასე რომ
დღეს რაც არის, რომ ქალაქი აქედან ღებულობს გარკვეულ შემოსავალს, ეს არის იმ კანონმდებლობის გამოძახილი, რაც დღეს მოქმედებს. მომავალში ეს ასე აღარ იქნება. შემოსავალი, რა თქმა უნდა, საჭიროა და აუცილებელია. რაც შეეხება სამორინების დახურვას, ვფიქრობ, რომ საზოგადოების აზრი უნდა იქნეს შესწავლილი, ასევე გათვალისწინებული სარგებელი, რაც ქალაქს გააჩნია ამ სამორინეებისაგან და ვფიქრობ, რომ გადაწყვეტილება მხოლოდ საჯარო და კერძო ინტერესების პროპორციულად უნდა იქნას მიღებული.